თქვენთან დაკავშირებით ორი ინფორმაცია ვრცელდება. ერთი ვერსიის თანახმად თქვენ შესაძლებელია დაინიშნოთ ჩინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილედ, მეორე ვერსიის თანახმად სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრად. თუ ხედავთ საკუთარ თავს ამ ორ პოზიციაზე და ამ შემთხვევაში ჩდება კიდევ სხვა შეკითხვა, თუ კი არ გახდით ახალი მოწვევის პარლამენტის წევრი, მაშინ რა რესურსი გაქვთ ასეთ მაღალ აღმასრულებელ პოსტზე მუშაობის? პირველ რიგში ყველაზე უმაღლესი არის საკანონმდებლო ორგანო საქართველოში და ვფიქრობ, რომ პროდუქტიული ვიყავი ამ მთელი ამ ორი წლის განმავლობაში, რომელიც მე საკანონმდებლო ორგანოში ჩემს გუმთან ერთად, უმრავლესობასთან ერთად ვიმოღვაწე. ბევრი რამ კანონები, რომლებიც საზოგადოებაზე და სახელმწიფოზე იყო ორიენტირებული, თითოეულ კანონზე გასაგებია, თუმცა ამ შემთხვევაში ცოტა უცნაურია, თუკი თქვენ იყავით ძალიან პროდუქტიული, გამოავლინეთ ძალიან ბევრი პოზიტიური თვისება საკანონმდებლო ორგანოში, როგორც პარლამენტარმა. რატომ არ იფიქრა გუნდმა, რომ კიდევ ერთხელ ყოფილიყავით პარლამენტის წევრი და ამ გუნდის წევრი პარლამენტში? საერთოდ პოლიტიკაში არის პოზიციების ცვალებადობა, როდესაც გუნდი პოზიციებს ცვლის და ერთი საფეხურიდან გადადის მეორე საფეხურზე, ეს არის წარმატების ერთ-ერთი საწინდარი. თუ ადამიანი იღებს პასუხისგებლობას, რომ მას აქვს შესაძლებლობა, რომ ის წარმატებული იყოს და ამას გუნდის ლიდერებიც ასე აფასებენ, ეს არის უდიდესი ნდობა და პასუხისგებლობა. მე მზადა ვარ ნებისმიერი დაკისრებული და შემოთავაზებული პირობის, მაგრამ ყველაზე მთავარი არის, რომ როდესაც შემოთავაზება არის, ამას უნდა თან ერთოდეს ნდობა, რომელიც უპირველესია. ანუ არის შემოთავაზება ამ ორ პოზიციაზე, რომელიც მე დაგისახელე? არა, შემოთავაზება იქნება უახლოეს დღეებში, როგორც ჩვენ შევთანხმდით. ჩემი პოზიცია, იცით თქვენ რომ და საზოგადოებამაც, რომ მე სადაც ხედავ ჩემს გამოცდილებას, ცოდნას და პრაქტიკას, რომელიც მე ამ წლები მაკავშირებს ამ ორ სფეროსთან და თან საქმეც უნდა გიყვარდეს, რომ ის წარმატებული იყოს. მე ნამდვილად დავარწმუნებ საზოგადოებას და თითოეულ ჩემს თანამებრძოლს, რომ მე არც ხელფასისთვის და არც პრემიებისთვის, არც სხვა რეგალიებისთვის არ მიბრძოლია. ვიბრძოდი იმისათვის, რომ რეჟიმისგან განთავისუფლებულიყო ქვეყანა, საზოგადოებას მიეღო ის თავისუფლება და ამ საზოგადოების წევრი ვარ მე. თუ საზოგადოება და ამასთანავე პოლიტიკური გუნდი მე ნდობას გამომიცხადებს, ეს იქნება ჩემთვის ძალიან დიდი ნდობის გამოცხადება და ფიქრობ, საამაყო იქნება ამ ტვირთის ზიდვა, თუ ესეთი რამ მოხდება. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ პოლიტიკური გუნდი, ჩვენი ლიდერები მსჯელობის პროცესში არიან და რა შემოგთავაზებენ, ეს უკვე მათი გადასაწყვეტია. თუმცა თქვენთვის რომელი უფრო ახლობელია, სწორედ ეს კითხეთ პირველ კითხვად, ანუ სპორტის და ახალგაზრდობის მინისტრის პოზიცია, უფრო წარმოგიდგენიათ, რომ აქ უფრო ნაყოფიერი იქნებით, თუ როგორც ჩინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე? მე იცით თქვენ, რომ ვარ ოფიცერი ჩინაგან საქმეთა სამინისტროში და ეს 22 წლის წინ დაიწყო. მთელი 22 წელიწადი ვიყავი სისტემის თანამშრომელი. საამაყო არის ჩემთვის თითოეული დღე ის ტვირთი, რომელიც მე თლიანად შინაგან საქმეთა სამინისტროდან ზიდე დღევანდელ დღემდე. პარლამენტში იცით, რომ მე შინაგან საქმეთა სამინისტროს, ანუ ძალოვან უწყებებს ლობირებდი იმ ფარგლებში და ვიყავი კომიტეტის წევრიც. და ფიქრობ, რომ თუ იქნება ნდობა და რა თქმა უნდა მზაობა თვითონ სამინისტროსი, რომ მათ გვერდით ვიყო, ეს იქნება ჩემთვის ძალიან საამაყო. რა შეეხება სპორტში, ლამის დავიბადე, გავიზარდე და განათლება მივიღე და ამ ცხოვრებით ცხოვრობ დღესაც. ჩემთვის და პრინციპულია, რომ როდესაც გუნდში ხარ, გუნდს მისცე საშუალება და გუნდის ლიდერს, რომ მეტი გვერდიდან შეხედოს, თუ სად იქნება და გუნდისთვის უფრო წარმატებული ესა თუ ის ადამიანი, გუნდის წევრი. მეც ეს მრავალი არჩევანი მივეცი გუნდის წევრებს, გუნდის ხელმძღვანელობას,
თვითონ შიგნით მთლიანი ინფორმაცია ამ ორი წლის განმავლობაში, რაც მერვე მოწვევის პარლამენტში ვიმყოფებოდი, მთლიანად დააქვს ბატონ გიორგი ვოლსკის და მსჯელობის დროს პოლიცსაბჭოზე მთლიანი ინფორმაცია პრემიერ-მინისტრ ჩვენი გუნდის ლიდერს ეკავა. როგორც ჩანს, სამთავრობო კოლუარებში აქტიურად განიხილება სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრის შეცვლის საკითხიც, რადგან ეს ფართო საზოგადოებისთვის აქამდე არ იყო ცნობილი. მე ეს ინფორმაცია ნამდვილად არ მაქვს, მაგრამ მაქვს ის ინფორმაცია, რომ კონსულტაციები მიმდინარეობს გუნდის წევრთან. ამ კონსულტაციების და იმ ასე ვთქვათ, ნებისმიერი შემოთავაზებისთვის ჩვენი მზაობა არის. და ერთ კიდე მინდა, რომ თავსებადი უნდა იყოს ეს შემოთავაზება ჩვენ საშუალებებთან.